მოგესალმებით, ეთერში გადაცემა რეზიუმე სტუდიაში მუშაობ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი. ჩვენ დღეს გადაცემის პირველ ნაწილში შევეცდებით, რომ შევაჯამოთ მოსმენების კანონთან დაკავშირებით განვითარებული პერიპეტიები. ჩვენ გადაცემას ბევრი, ჩვენ ამ თემას უფრო სწორად ბევრი გადაცემა მიუძღვენით, თუმცა დასრულდა ეს პერიპეტიები, კანონი გვე მიიღეს. თქვენ ნახეთ ალბათ ადამიანების თვალყურს, პრეზიდენტის ვეტო გადალახა პარლამენტმა. შევეცდებით, გავარკვიოთ რა მოხდა, რა მივიღეთ რეალურად, რა შეგვჭა ხელთ, ასე ვთქვათ. ჩვენ სტუმრები იქნებიან არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ზვიადებ და ნინო ლომჯარია. რაც შეეხება გადაცემის მეორე ნაწილს, დღეს როგორც იცით, ლაფარყურის მოვლენების შემსწავლელმა კომისიამ თავის დასკვნა გამოაქვეყნა და ამ კომისიის ერთ-ერთი წევრი ვახტანგ მაისაია იქნება ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით სტუმრებს, გამარჯობა. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და მე უკვე თქვი პრინციპში, რადგან უნდა ვისაუბროთ, ან თქვენ შეფასება რა არის, რა გვაქვს ხელთ დღეს, ან გვაქვს უკეთესი მდგომარეობა, რაც ჰქონდა, მიუხედავად ყველაფრისა, რომ ეს კანონი არ მოგწონდა, თუ გვაქვს ვერიკი მდგომარეობის გაუარესება, ან რა მივიღეთ საბოლოო ჯამში? ჩვენი შეფასებით ეს არის გაუარესება. გაუარესება რამდენიმე, ასე ვთქვათ, თვალსაზრისით. პირველი არის ის, რომ ჩვენ ფაქტობრივად იმ მოდელით, რომელიც დამტკიცდა და კვლავათ მდგომარეობაში, როდესაც აღმასრულებელი ხელისუფლების, ასე ვთქვათ, კეთილნებაზე ვართ დამოკიდებული, ისინი მოგვისმენ თუ არა ჩვენ, იმიტომ რომ იცვლებები რაც შევიდა და ის მოდელი, რომელიც დამტკიცდა, რეალურად კვლავ აძლევს შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩვენი შეფასებით იმ განუსაზღვრელ უფლებამოსილებას, რომ განახორციელოს მიყურადება და ეს მიყურადება თავისი შეხედულების ამბებ, მათ შორის განახორციელოს ხო, რა თქმა უნდა, უკანონოდ, იმიტომ რომ კანონი ყოველთვის იყო ამ ქვეყანაში, რაღაც დონეზე ყოველთვის არეგულირებდა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეცვლებები, რომელიც 1 აგვისტოს მდგომარეობით შევიდა, რომელიც უფრო მაღალ სტანდარტებს ამკვიდრებდა მოსმენების სფეროში, მათ შორის განსაზღვრავდა კრიტერიუმებს, განსაზღვრავდა კონკრეტულ წესს, შემოიყვანა ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტი პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორის სახით, როგორც, ასე ვთქვათ, საზედამხედველო ინსტიტუტის, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ იმისდა მიუხედავად გასაღებების ხელში აღმოჩნდებოდა, გაჩნდა ახალი ინსტიტუტი, რომელსაც შეეძლო რომ ამ პროცესზე გარკვეული კონტროლის ფუნქცია დაუმატა. და ახლა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ზუსტადაც ისეთი მოდელი მოიფიქრეს, ანუ ჩვენ ხო ფიქრობდით სხვადასხვა მოდელებზე, ჩვენში ნაგასაკუთრო სამინისტროს ფიქრობდა თავის მოდელებზე. ესე იგი, ჩვენი აზრით ყველაზე უარესი მოდელი მოიფიქრეს, სადაც არის დამოუკიდებელი მაკონტროლებელი ერთეული პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორის სახით, ფაქტობრივად ჩართეს ამ პროცესში. და თუ ჩვენ კითხავს, ვსაუბრით, ვინ უნდა განახორციელოს ეს გარე კონტროლი, პასუხი იყო ის, რომ აი ზუსტად ვინც ახორციელებდა კონტროლს, კვლავის განახორციელებს, ოღონდ ეს გარე კონტროლი აღარ იქნება, იმიტომ რომ რეალურად მე და თქვენ თუ ჩავთავთ ამ გასაღებს, თქვენ გარე კონტროლს აღარ განახორციელებთ, იმიტომ რომ რეალურად თქვენც გამოდიხართ უფლების მიმცემი, სწორედ აი ამ მოსმენების განხორციელებას. ხო, მაგრამ თქვენ ხო სწორედ ეს გინდოდათ, რომ მარტო შესოსოს აუბრუნოთ, თქვენ მეტი გინდოდათ, რომ შესოსოს საერთოდ არ ქონოდა ეს სამი, მაგრამ ნუ ის რომ მარტო შესოსოს ეს კონდა არ ჯობია რომ ორს კონდეს თუნდაც. ხო, არა, ჩვენ ფიქრობთ რომ ეს თუნდაც ვერსია არ გვინდოდა ზუსტადაც. ფიქრობთ, რომ არის თავის მოტყუება, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენი, ესე ვთქვათ, ამოსავალი წერტილი იყო ის, რასაც საერთაშორისო ექსპერტები საუბრობდნენ თავიანთ დასკვნებში, რომ ტექნიკური აღჭურვილობა, ანუ აპარატურა, რაც შესაძლოა საშუალებას აძლევს კონდეს წნომა სატელეფონო კომუნიკაციაზე, უნდა გამოსულიყო შესაძლოა ხელიდან. ეხლა ამ შემთხვევაში შემოთავაზებული ვერსიით ეს აპარატურა რჩება შესაძლოა და შემოდის მონაცემთა დაცვის ინსპექტორის სრულიად, ესე ვთქვათ, არასწორი ფუნქციით, მას არც ერთ ქვეყანაში მსგავსი ფუნქცია არ აქვს, მან შეიძლება მხოლოდ კონტროლი განახორციელოს, თუმცა ეს ფიქრობ კიდე მეორადი პრობლემა, ანუ ამოსავალი და მთავარი პრობლემა არის ის, რომ შესაძლოა რჩება ეს აპარატურა შიგნით და თანამედროვე ტექნოლოგიების სამყაროში ყველა თანხდება, მათ შორის ვთქვათ ტექნიკური სპეციალისტები ამ საკითხისაც ამბობენ, რომ თუ აპარატურა დარჩება შესაძლოა, მაშინ მათ შეუძლიათ თუნდაც ახალი პროგრამების და რაც არ უნდა ვთქვათ დამატებითი გასაღები შემოვიტანოთ ახლა ინსპექტორის სახით, თუ აპარატურა იქ იქნება, მათ შეეძლებათ ტექ
ტექნიკურად კონდეთ მაინც წვდომა კომუნიკაციაზე, როგორც სატელეფონო, ასევე ინტერნეტ კომუნიკაციაზე. ინსპექტორი ამის განკონტროლებას ვერ შეძლებს. ინსპექტორმა შეიძლება გააკონტროლოს, მაგრამ მისი გვერდის ავლით ხო, ისე რომ ვერ გააკონტროლებს ინსპექტორი. დიახ, ამაზე არის საუბარი, ანუ თავი იყო ის, რომ ეს გამოსულიყო შსს-ს ხელიდან. ამიტომ ამ კანონ ეს კანონ პროექტი კანონი უკვე არის, ასე ვთქვათ, არ ვიცი, მოტყუება ალბათ საკუთარი თავის, ან უფრო მეტად ვიტყოდი, რომ დაკანონება იმ უკანონო მოსმენების, რაც აქამდე არსებობდა. იმიტომ რომ დღემდე კანონითაც და პრაქტიკითაც ვიცოდით, რომ ეს ასე ხდებოდა. კანონი არ იყო სათანადოდ, არ უზრუნველყოფდა აი ამ დაცვას ჩვენი პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის. დღეს ფაქტიურად პარლამენტმა ხელი მოაწერა ამას, რომ მათ იციან, რომ ასე მოხდება და მათ მხარი დაუჭირეს იმას, რომ შსს-ს კონდეს თომა ჩვენს პერსონალურ კომუნიკაციაზე, რაც არის ანტიკონსტიტუციური კანონი. კი ბატონო, თუმცა მე ირაკლი სესიაშვილის ჩართვა მქონდა წინა კვირას და ის ამტკიცებდა, რომ აი ვარა, ჩვენ ვიძლევთ გარანტიას, რომ პერსონალური ინსპექტორის გარეშე შეუძლებელია ამის მოსმენა და ეს ასე არ მოხდება. და იქნებ, ну, მოდი შევხედოთ, თქვათ რა იქნება. იცით რა არის ამის გარანტი, ამ გარანტიის მიცემა მას ნამდვილად არ შეუძლია, იმიტომ რომ ტექნიკურად მათ მა შეეძლებათ ამისი გაკეთება. არ ვიცი რაზე დაყნობით საუბრობს ბატონი ირაკლი. ბევრი რამ ამ კანონშიც ფუნდოვანია, მათ შორის გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში შსს-ს აქვს, როგორ აქვს პირდაპირ წვდომა, ისე რომ თქვა დაუყოვნებლივ ამის თაობაზე არ იძლევა ინსპექტორი თანხმობას, როგორ ჩანს კანონის ავტორები ითვალისწინებენ იმ შესაძლებლობას, რომ გარკვეულ შემთხვევაში მას შეუძლია ქონდეს პირდაპირ წვდომა. ყოველ შემთხვევაში, ცით რა იყო ეს პროცესი, მოდი ცოტა ფართოდ რო დავინახოთ, იყო ასე ვთქვათ, ბრძოლა იმისა, შსს შეინარჩუნებდა თუ არა ამ თავის ძალიან დიდ უპირატესობას. და ჩვენ დავინახეთ, რომ საპარლამენტო უმრავლესობის ნაწილმა მხარი დაუჭირა იმას, რომ შსს-ს ქონდეს ასე ვთქვათ შეუზღუდავი და უკონტროლო წვდომა იმაზე, რისი წვდომის უფლებაც მას კონსტიტუციით არ აქვს. ანუ ეს იყო ძალიან ესეთი პროცესი, გარდა რომ შევხედოთ, ჩვენ ისინი არ დადგნენ ადამიანის უფლებათა დაცვის მხარეს და მხარი დაუჭირეს ეგ ესე ვთქვათ ჭალებში ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუტის არსებობას, რომელიც აკონტროლებს ყველას და ყველაფერს, ყველა სფეროს. ეს არ არის მარტო პირადი ცხოვრება, ეს არის საქმიანი კომუნიკაციას, ბიზნეს კომუნიკაციას, რომელსაც ძალიან არასწორად იყენებენ ხოლმე და გვაქვს ესე ვთქვათ ესეთი ინფორმაციები, თქვათ კულუარული, რომ როდესაც თქვათ იგივე ბიზნეს სექტორში ხდება ამ ინფორმაციების გაყიდვა თუ მოძიება და ასე შემდეგ, არა მარტო პირად ცხოვრებას ეხება, ხო? დღეს ყველაფერი არის კომუნიკაცია, თანამედროვე სამყარო, ანუ არის კომუნიკაცია და როდესაც ესეთი შეუზღუდავი წვდომა არის და დავინახეთ რამოდენიმე შემთხვევაში ინფორმაციის გამოდინებასაც ჰქონდა ადგილი, ეს არის ყველა სფეროში ძალიან უხეში ჩარევა სახელმწიფოს და დღეს ეს დააკანონა საქართველოს პარლამენტში. ბატონო, და ეს მაინტერესებს, რომ თქვენი აზრით, რატომ გაუჭირდა ხელისუფლებას იმ წინადადებებზე წამოსვლა, რას თქვენ ჰქონდათ, რას რესპუბლიკელებს ჰქონდათ, თუნდაც რას პრეზიდენტს ჰქონდა, ანუ რატო გაუჭირდა ამის დათმობა, რა არის ამის მთავარი მიზეზი? ალბათ მართველობის სტილი და ის მიზნები, რომელიც აქვს აღმასრულებელ ხელისუფლებას, რასაც ბოლო წლების განმავლობა, ან ბოლო ორი წლის განმავლობაში ვადევნებ თვალს, არის იმის მცდელობა. ჯერ იყო იმის მცდელობა, რომ სერიოზული რეფორმები დაწყებულიყო, მაგალითად დაწყებულიყო რეფორმები. თუნდაც იგივე საზოგადოებრივ მოწყებელთან დაკავშირებით, ხო თითქოს რა შუაშია, მაგრამ მე ხე ჩამოვთვლი რამდენიმე რეფორმას. საზოგადოებრივ მოწყებლის რეფორმა, ანუ მისი ახალი ბორდის და არჩევის წესი და ასე შემდეგ, თვითმმართველობის რეფორმა. აი ეს ორი ეს რეფორმა, რომელიც აჩვენებდა იმას, რომ ხელისუფლებამ მიიღო პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ აღარ ქონოდა ყველა სადავე ხელში. თითქოს აი პირველი განაცხადი და ნაბიჯები იყო აქეთ, მაგრამ რა დავინახე ჩვენ, არც ერთი რეფორმა სულ მასშტაბიანად არ განხორციელდა. ნახეთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის შემთხვევაში, როდესაც პარლამენტარები ასაბუთებდნენ იმას, რომ ესე იგი იმიტომ ვერ იჩევდნენ კომისიის მიერ წარდგენილ კანდიდატებს, რომ ისინი ძალიან კარგები და ძალიან ბევრი არიან და ამიტომ ვისთვის მიეცათ თხმა აღარ იცოდნენ. ანუ აბსურდულ დასაბუთებამდე მივდიოდი საქმე და იგივე იყო თვითმმართველობის რეფორმაზე, როდესაც ძალიან სერიოზული პაკეტი საკანონმდებლო, ჯერ კონცეფციის დონეზე ძალიან რეფორმატორული და შემდეგ უკვე კანონპროექტის დონეზე დამტკიცებული იქნა ფაქტობრივად, ესე თქვი, სანახეულოდ რეფორმები დაგვჭამ ხოლმე დარჩეული მერები და გამგებლები და მეტი არაფერი. და ახლა ეს მოსმენების კანონი, ანუ საით მიმყავს იცი, რეალურად მცდელობა იმისი, რომ მოხდარიყო ხელისუფლების დეცენტრალიზება, ამის გაგები და არამხოლოდ თვითმმართველობის ჭრილში, არამედ ზოგადად ხელისუფლების დეცენტრალიზება და მაქსიმალურად შტოთა ბალანსის გაჩენა მართველობის სისტემაში,
რეალურად ამაზე ხდება უარის თქმა და ჩვენ დღეს კვლავ ხედავთ აღმასრულებელი ხელისუფლების, ხელისუფლების ერთი შტოს მცდელობას, რომ შეიძლება მეტი სადავე კონდეს ხელში და ეს მოსმენების თემაც არის აი ამის ნაწილი. ასე რომ აქ დისკუსია თუ ჩვენ ასე ვთქვათ ფართო შევხედავდით ამ პროცესს ზუსტად იმაზე იყო რა ტიპის მართლობას აიჩევდა, რა ტიპის ასე ვთქვათ სახელმწიფო შენებლობაზე გააკეთებდა აღმასრულებელი ხელისუფლება აქცენტს და ჩვენ დავინახეთ რაზეც გააკეთა აქცენტი და ეს პრემიერმა განაცხადა კიდეც ზუსტად კანონის დამტკიცების წინა დღეს, რომ ის ძლიერ საქართველოს ხედავს სწორედ ძლიერ შესსსსა და ძლიერ სპეცსამსახურებზე გავლით. ასე რომ ეს იყო პრინციპული გამონათქვამები მახსენებდა ესე თქვა სახელმწიფო ხემლის და ასე ანუ ჩვენ ვისხედით უსმენდით პარლამენტში გამოსვლებს რა თქმა უნდა და ეს რიტორიკა იყო ერთი ერთში წინა ხელისუფლების რიტორიკის რომ თურმე ქვეყნის ესე თქვა ბურჯი და ხერხემალი არის მართლა შსსს და მას არ უნდა ესე თქვა შეუქმნათ დისკომფორტი იმისათვის რომ კონდეს სრული კონტროლი და წნომა ნებისმიერ ინფორმაციაზე. თუმცა ამაზე თქვენ იცით რომ თქვენთან მიმართებაში და სხვებთანაც იყო ესეთი მთავარი არგუმენტი რომ უსაფრთხოება რეგიონი, რა რეგიონში ჩვენ ვართ, შეუძლებელია რომ ეს შესოსოს არ ქონდეს და კონდეს თუდას რუსულ კომპანიას და ასე შემდეგ. ანუ ეს ერთ-ერთი წონადი არგუმენტი იყო რომელსაც ბევრი იზიარებს რა. ამიტომ რომ ამ შემთხვევაში ქვეყნის უსაფრთხოებას უშიშრობა შეიძლება საფრთხე შეექმნას თუ თქვა კომპანიების ხელში ან ვიღაც გარეშეპირის ხელში აღმოჩნდება ეს. ეს არგუმენტი არის ხო თქვენთვის? ეს იყო საკმაოდ ესეთი მომგებიანი არგუმენტი მათ ხელში, იმიტომ რომ ამ ესე ვთქვათ, როდესაც საზოგადოებას ესმის რა თქმა უნდა უსაფრთხოება, უსაფრთხოება ძალიან მაღალი ღირებულებაა რა თქმა უნდა, მაგრამ ამ შეძლებას არ მოყოლია ხელისუფლების მხრიდან შემდეგ რაღაც დასაბუთება და განვითარება. ჩვენ დღესაც ვამბობთ, რომ სა ტელეფონო ესე ვთქვათ, მობილური ოპერატორების ხელში ეს ინფორმაცია დღესაც არის. და იქნება მომავალშიც. მით უმეტეს იმ ვითარებაში, როდესაც ეს ეგრეთ წოდებული შავი ყუთები იმყოფება მათთან, მათ პირდაპირ მიუწვდებათ, რა თქმა უნდა, ხელი იმ ინფორმაციაზე, რამდენ აბონენტს უსმენენ, რა ინფორმაციას აგროვებენ და ასე შემდეგ. ანუ მათ ისედაც მიუწვდებათ ხელი ამ ინფორმაციაზე, რეალურად არაფერი არ იცვლება. ანუ ეს ტექნიკურად შესაძლებელია. ეს ტექნიკურად, რა თქმა უნდა, უფრო მეტად, როდესაც ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ შავ ყუთში, რომელიც მათთან არსებობს, თავს იყრის მთელი ეს ინფორმაცია. ხო, ანუ გროვდება რამდენ აბონენტს უსმენენ, როდის უსმენენ, რა ინფორმაცია. ეს ერთად არის თავმოყრილი და ეს უფრო მეტად თუ მათ მიაჩნიათ, რომ მობილური ოპერატორები არიან ესე ვთქვათ, სავარაუდოდ შპიონები შეიძლება იყვნენ და სახელმწიფოს მტრები, მათ პირიქით უადვილებენ საქმეს, იქ არსებობს ეს ინფორმაცია და მათ უფრო მარტივად შეუძლიათ ეს ინფორმაცია მოიძიონ და გადასცენ სხვებს, თუ ეს არის არგუმენტი. მაგრამ ამ მსჯელობას, ანუ ეს მსჯელობა არ გამცდარა აი ამ ფრაზებს და არ შევს, არავინ არ შესულა უფრო ღრმად იმაში რას გულისხმობს სახელმწიფოს და ჩვენ რა არიცი აი სულ უახლოესი ახლა იმის აზრისგან შორსოა რომ მთელი ეს უსაფრთხოების სისტემა და უკანონო მიყურადება მხოლოდ სააკაშვილის მართლობის დროს დაიწყო. ეს არის ის ასე ვთქვათ მანკიერება, რომელიც აი კომუნისტების პერიოდიდან მოყოლებული, საბჭოთა პერიოდიდან მოყოლებული, უბრალოდ მაშინ გვისმენდნენ ასე ვთქვათ ყურმილიან ჩვეულებრივ აპარატზე, რომელიც მიერთებული იყო ამ კაბელით. ეხლა უკვე და ტექნოლოგიები უნებრივია განვითარდა და განვითარდეს დაემთხვა მათ შორის სააკაშვილის მართლობის პერიოდში და თან გარდა ამ დამთხვევებისა ფაქტია რომ ძალიან ბევრი ნიშანი ზუსტად იგივეა რაც რასაც ეხლა დღეს ჩვენ ხედავთ და ეს არის ძალიან სამწუხარო იმიტომ რომ მაშინაც სააკაშვილის ხელისუფლებას დაიწყო თვითმართველობაზე შეტევის მიტანით დაიწყო ადმინისტრაციულ ბიუროკრატიული პარტიის და მართლობის ჩამოყალიბება, იქაც აქცენტი გაკეთდა შინაგან საქმეთა სამინისტროზე და უსაფრთხოებაზე, შეიქმნა ესეთი ერთი დიდი მონსტრი და შემდეგ დავინახეთ თუ წავიდა შეტევა მედიაზე და უკვე სიტყვის თავისუფლება შეექმნა პრობლემა, შეკრებების თავისუფლებას, ანუ ამ ყველაფერს თუ დავახარისხებთ ერთად ეს ყველაფერი ხდებოდა სულ ეხლახან. არ უნდა იყოს უცნაური მათ შორის რა ჩვენი საზოგადოებისთვისაც ჩვენი ესეთი აქტიურობა ამ თემასთან დაკავშირებით. ესა ის უფრო მეტი ვიდრე მხოლოდ ბზოლა იმისათვის, რომ უკანონოდ არ გვისმენდნენ. კი ბატონო, მაყურებელი რეკავს მოდი მოუსმინოთ ამას. გამარჯობა. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. მე რა მინდა ცით აი კითხვა მაქვს რა ასეთი რა. მე მგონი დამეთანხმებით, რომ მე მგონი სულ ყველანი აი ეს პატიცემულები რო ყავს მე რა. მე მგონი დამეთანხმებიან ერთ რამეში, რომ
თუ ეს მოსმენა ხორციელდება ჩვენი სამშობლო საქართველოს უსაფრთხოების მიზნით, ხო ყველანი თანახმავართ გვისმინონ, ხო ეს შინაურული და რაღაც პრივატული ლაპარაკები აქ არაფერი არ არის, მაგრამ თუ ჩვენ რამე ანტისახელმწიფოებრივს, ანტიქართულს, ანტიმართლმადიდებლურს ჩავიდენთ, ხო? მზათვართ, ხო გვისმინონ და ამაზე პასუხი ვაგოთ, ხო? ჩვენ ხო პატრიოტი. ანუ თქვენთვის პრობლემა არ არის ამის თქმა გინდა? ხო, რა თქმა უნდა, არ არის რა. მე რაზე ვილაპარაკე? და თქვა ვინმემ რომ მე დაგაშანტაჟოთ და გითხრათ რომ აი ფული მოიტა თორე გამოვაქვეყნებ ვიღაცას რომ რაღაცას ეუბნებოდით, ისეთ რისი გამოქვეყნებას არ გინდათ? რასვე გააჩნია, რასვე უბნებ? ყველა თქვენაირი წესი არის ხო, არ იქნება კაცო? ზოგი შეიძლება ცოლს ღალატობს მაგალითად. არა, ეგ არ არის ეხლა მაგისტრი. აი ვიღაცა ცოლს თუ ღალატობს და მოусმინეს იმას და მე პოლიციელმა დააშანტაჟა რა ხდება? მომისმინე ხა აქ სასიყვარულო თემებზე არავინ არავის არ მოусმენს. ერთად არ მოусმენს. ქვეყნის უსაფრთხოება აი დღევანდელ მდგომარეობაში რაშიც ვართ. ეს ერთი. მე ამ კუთხით ვამბობ ამას თორე რა თქმა უნდა არ არის სასიამოვნო მოსმენა, მაგრამ ამ კუთხით ვამბობ, მეტი არაფერი. კი ბატონო, კარგი. და მეორე. კარგი და მე დაასრულებინეთ თუ შეიძლება. მეორე რა გენეთალი რა, მეორე იცი რა მინდა? აი ეს არასამთავრობოები რო არიან, აი ნეტა იმ დღეს მოვესწროთ ესენი, აი ქართულ ჭეშმარიტ აი ყველაფერს რო დაიცავენ და ერთხელ იტყვიან რაღაცა ისეც, აი საქართველოს სადიდებლად ისეთი რაღაცა. სუ ბიჭო, სუ ვიღაცებს და რაღაცა ვინ არიან ეს? გასაგებია, დიდი მადლობა. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმენთ, გამარჯობა. გამარჯობა. გესმით ჩემი? დიახმ, ისმით. ხო, აი რა მაინტერესებს იცით, აი გესმით ჩემი? მესმის ბატონო, გისმენთ. ხო, აი მათ პროექტზე მინდა გელაპარაკოთ. აი პირველ რიგში რო ამბობდნენ პროვაიდერებზე გადაეცათ, ხო? დიახ. საქართველოში რამდენი პროვაიდერია? დავიწყოთ სუსტებით. ძლიერებს დავლაპარაკობ. ახალი ქსელები რაიონებში კიდე ათეულია თუ არ ვსდები. როგორ წარმოუდგენიათ ერთი ესეთ სუსტ პროვაიდერებზე, რომ ეს ისინი ჩაერთონ ამ პროცესში და სწორად წარემართათ მათ ეს საქმიანობა? ურთულესი პროცესია, მარტო არ არის ეს დაჯღაპნო რაღაც რა. გასაგებია. გასაგებია, მადლობთ. ნუ პრინციპში ერთი კონკრეტული კითხვა იყო, მეორე ზოგადი შეიძლება იყოს, რომ ეს ამბობდა რომ მოსულები პრობლემა არ არის. ჩვენ ვიცავთ იმ ღირებულებებს, რასაც აღიარებს საქართველოს კონსტიტუცია. და საქართველოს კონსტიტუცია ამბობს, რომ პირადი ცხოვრება არის ხელშეუხებელი, ხელშეუვალი და მასში ჩარევა არის დაუშვებელი. თუ საქართველოს მოქალაქეები ემიჯნებიან კონსტიტუციურ ღირებულებებს, ეს მეორე სერიოზული პრობლემაა, მაგრამ მე არ მესმის ეს დამოკიდებულება. მე ვფიქრობ, რომ ვიცავთ იმ ღირებულებებს, რასაც აღიარებს ჩვენი ქვეყნის უზენაესი კანონი. რაც შეეხება იმას, რომ მოусმინონ მხოლოდ, ასე ვთქვათ, მოღალატეებს და ასე შემდეგ. მე ვთვლი, რომ სპეცსამსახურებმა რა თქმა უნდა მოусმინონ იმ პირებს, რომლებიც ეჭმიტანინი არიან, თქვა სხვა დანაშაულებში. ასეთ შემთხვევებისთვის არსებობს სპეციალური ნებართვები სასამართლოს ადმი მიმართვა და ასე შემდეგ და ეს უნდა ხორციელდებოდეს კანონიერად. არავინ არითხოვს და თუ აქვს დასაბუთებული ეჭვი, რა თქმა უნდა მათი მოვალეობა რომ უზრუნველყონ ქვეყნის უსაფრთხოება კანონის მოთხოვნათა დაცვით. მაგრამ აქ საუბარია სწორედ იმაზე და არ ვიცი ჩემს გარშემოც არიან ადამიანები უშრომლები, თქვაც უშუალოდ შემთხვევიათ ესეთი შემთხვევები და არ ვიცი მე მგონი არავის ეჭვი არ გვეპარება, რომ აქ საუბარი იმაზე, რომ უსმენენ ადამიანებს, რომლებსაც არც არაფერი არ ჩაუდენიან და არც არაფრის ჩადენას არ აპირებენ. საუბარია იმაზე, რომ შესოსში დასაქმებულ რიგით მოხელეებსაც კი მიუწვდებათ ხელი ამ ინფორმაციაზე, რომელსაც შემდეგ იყენებენ საკუთარი მეგობრების, შეყვარებულების, სოლების, არ ვიცი, ალბათ საყვარლების და არ ვიცი, პოლიტიკური ოპონენტები, ჟურნალისტების, ალბათ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების წინააღმდეგ. ანუ ამაზე არის საუბარი და ის უნდა შეწყდეს. უკონტროლო წვდომა ნებისმიერი პირის, ვისაც გარკვეული შეხება აქვს იქ და ნებისმიერ ინფორმაციაზე. რაც შეეხება პროვაიდერების თემას, ეს პრინციპში პროფესიონალური შეკითხვა, ასე ვთქვათ, ესე კითხვა დასმულა, მაგრამ ამაზე ხაზი მინდა გაუსვა, როდესაც ჩვენ მოდელზე ვსაუბრობდით, არავის არ უთქვამს, რომ ამ სიტყვაზე პირველ დეკემბერს თუ მიიღებდნენ ჩვენს მოდელს, 2 დეკემბრიდან უკვე ძალაში უნდა შესულიყო. იქ ჩვენ საუბრობდით იმას, რომ პრინციპულად ხელისუფლებას მიიღო გადაწყვეტილება, ანუ ჩვენ მოდელს თავაზობდით ამ შემთხვევაში, ბოლო ვერსია იყო პროვაიდერების და სასამართლოს მოდელი. დაწყებული იყო პროცესი ამ საკითხის დამუშავების, გაკეთებული იყო სამოქმედო გეგმა, იმიტომ რომ ნებისმიერი ახალი მოდელის შემთხვევაში მნიშვნელოვანი იყო, რომ მათ შორის საბიუჯეტო საკითხებიც გარკვეულიყო, ტექნიკურითაც გარკვეულიყო ეს ყველაფერი როგორ მოეწყობოდა.
მომხდარ იყო გადამზადება იმ ადამიანების, რომლებსაც უშუალო ტექნიკურად ეს ყველაფერი უნდა განეხორციელებინა, ასე რომ არავინ არ საუბრობდა იმას, რომ ერთ დღეს უნდა დამთავრებულიყო ყველა ტიპის მოსმენა და მეორე დღიდან ჩვენ უნდა აღმოჩენილიყავით ახალ რეალობაში. ჩვენ საუბრობდით, რომ პრინციპულად უნდა ყოფილიყო მისაღები მოდელი და შემდეგ უკვე უნდა დაწყებულიყო შეიძლება ასე თუ ისე მოკლევადიანი პროცესი. ანუ ცოტა არასწორად არის გაგებული პროვაიდერებს რა ფუნქციას ვანიჭებდით. ჩვენ ერთადერთი, ანუ რატომაც ისე აღიქვეს, რომ პროვაიდერი გადაწყვეტა და მხოლოდ პროვაიდერს ექნებოდა ეს ინფორმაცია და ასე შემდეგ. დღესაც ასეა. როცა სასამართლოს ნებართვა არის საჭირო, სასამართლოს ნებართვი თვა უნდა ეცნობოს პროვაიდერს და მან უნდა, ასე ვთქვათ, უზრუნველყოს წვდომა. მაგრამ ტექნიკურად ეს არის ფორმალური მხარე. ტექნიკურად შსსს ისედაც ჰქონდა წვდომა და ამ მექანიზმს მხოლოდ მაშინ იყენებდა, როდესაც თქვა სასამართლო პროცესი მიმდინარეობდა და მტკიცებულებებისთვის ჭირდებოდა კანონიერი თანხმობა. ჩვენ იმას ვამბობდით, რომ ჩვენი მოდელით შსსს როდესაც დასჭირდებოდა წვდომა, ამისთვის უნდა მიიღო სასამართლოს ნებართვა, შემდეგ უნდა არ ყოფილიყო ორი გასაღები, ერთი სასამართლოში, რომელიც ტექნიკურად ასევე მისცემდა მას ტექნიკურ წვდომას, ანუ პირდაპირ არ ექნებოდა წვდომა შსსს და მეორე ასევე ეცნობებოდა მობილურ ოპერატორს სასამართლოს გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც თავის მხრივ დამატებით, ანუ მისცემდა წვდომას შინაგან საქმეთა სამინისტროს. ანუ აქ საუბარი იმაზე, რომ მას ჩააყენებდი, ანუ ინფორმირებას მოახდენდი, რომ მის აბონენტს უსმენენ კანონიერად, ანუ სასამართლოს გადაწყვეტილების შესაბამისად. და როდესაც მობილურ ოპერატორებს პირდაპირ აქვთ ვალდებულება, რომ დაიცვან ჩვენი ინფორმაციის კონფიდენციალურობა, როდესაც ვიღებთ ნომერს და ასე ვთქვათ, ხელშეკრულებები ფორმდება, კონფიდენციალურობის დაცვა არის მათი პირველი ვალდებულება. ამისთვის მე შემიძლია მას ვუჩივლო და ძალიან დიდი ზარალიც მივაყენო. ამიტომ მან უნდა მიიღოს სასამართლოს ნებართვა და ამის შემდეგ გასცეს შესაძლებლობა, ანუ წვდომა ჩემ საუბარზე, ხო? მათ აქვთ ეს ვალდებულება, რომ დაიცვან კონფიდენციალურობა და როდესაც ისმინება ჩემი ნომერი, უნდა ჩააყენონ ის საქმის კუჩში, რომ ჩემ ნომერს უსმენენ. ამაზე იყო საუბარი. კიდე ეს ორი არგუმენტი რაც იყო პრემიერის მიერ დასახელებული, მაგალითად ერთი, რომელიც უკავშირდებოდა იმას, რომ უცხოეთ ის რეზიდენტები არიან ეს პროვაიდერები, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი არამხოლოდ მობილური და კომუნიკაციების სფეროში, ან ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრი სტრატეგიული ობიექტის მფლობელი, ინვესტორი არიან უცხოური კომპანიები. ხო, ანუ ეს რას ნიშნავს? რომ შეიძლება ხვა წყალი მოწამლონ და დახოცონ ქართველები, დენი გამორთონ და რაღაც ესეთი საქმიანობები განახორციელონ. ხო, ეს დასაბუთება, როდესაც ჩვენ ბიზნესზე და ინვესტიციებზე საუბრობთ, მე ვფიქრობ ძალიან არასერიოზულია. და მეორე თემა უკავშირდება იმას, რომ პირდაპირ თქვა პრემიერმა, რომ კი, სასამართლო არის ნებართვის გამცემი, მაგრამ ხშირად შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამის ორგანოებს პრობლემა ექნება თურმე ის, რომ სასამართლო ამ თემებს აჭიანურებს. და აი ზუსტად აქ არის პრობლემა. რეალურად არ არის ეს კი. არ არის, კითხე ლევან იზორიას მითხა, რომ პრემიერი გადაუდებელ შემთხვევებს გულისხმობდა. გამოუდგენელია, ეხა სასამართლო მიზან მიმართულად განახორციელოს ამ ტიპის, ასე ვთქვათ, დაბრკოლება, თუ რა თქმა უნდა ვერ ასაბუთებს შინაგან საქმეთა სამინისტროს. ჩერდება სასამართლოს თანხმობა, ხო, 24-ში. შემდეგ ჩერდება პოსტვა, ასე ვთქვათ, 24-ში. არ დაეთანხმა, მაშინ უნდა შეწყდეს. პრემიერი რა სასამართლოზე საუბრობდა, საუბრობდა იმაზე, რომ თანხმობა არ არის. ანუ მაშინ საერთოდ ეს ინსტიტუტი არ არის საჭირო ამ პროცესში, მაშინ მივანდოთ ყველაფერი შესოს. ანუ ხო, თუ დაასრულეთ ამ თემაზე, მინდა შეჯამები სკენ წავიდეთ ჩვენ დრო იწურება. მაინტერესებს ამ შემდეგ რა ხდება. ან თქვენი ბრძოლა დასრულდა? თუ აგრძელებთ? ნამდვილად არ დასრულდა ჩვენი ბრძოლა და არ თვლით, რომ ყველაფერი დამთავრებულია. ცოტა პოზიტივიც მინდა ამ ყველაფერში დავინახო, დაახლოებით ერთი. პოზიტივი, როგორც გაწოდე, მე დღეს კვირის პარტრაში დავწერე მეც ესე, რომ პოზიტივი დავინახე ის, რომ თუ ადრე მაგალითად არ გვალაპარაკებდნენ ამ თემაზე, ისე მიიღებდნენ. ნუ დღეს ჩვენ ნახეთ უმრავლესობის წევრები, რომლებიც წინააღმდეგ გაძლევდნენ ხმას, პრეზიდენტი, რომელიც ვეტო სადებს, მართალია ამა ყველაფერმა გაწელა პროცესი, მაგრამ ნუ უფრო მეტი შანსი დატოვა კარგი გადაწყვეტილების მისაღებად. საბოლოო ჩემო ვერ მივიღეთ ისეთ რამს. პოზიტივი იყო ის, რომ შესაძაც ერთი წლის წინ დაახლოებით ერთი წლის წინ, ხო, დავიწყეთ ამაზე ხმამაღლა საუბარი. პირველი რეაქცია შსსს და მახსოვს ეს ეთერები იყო ის, რომ რაზე ვსაუბრობთ, ესეთი მოსმენები არ ხდება საერთოდ, ესეთი პრაქტიკა არ არსებობს და ასე შემდეგ. დღეს ფაქტიურად იგივე აი ამ განცხადებებით შინაგან საქმეთა სამინისტრომაც დეპუტატებმაც აღიარეს, რომ ეს პრაქტიკა არის და ეს უნდა შევცვალოთ. ანუ ჩვენ მივაღწიეთ იმას, რომ ვაღიარეთ პრობლემა და დავიწყეთ სერიოზული დისკუსიები ამაზე. ასევე ყველა აღიარებს იმას თვითონ მათ შორის ინიციატორებიც, რომ ეს კანონი, მახსოვს სესიაშულის გამოსვლაც იყო, არ არის იდეალური და შეიძლება გავიდეს დრო და რაღაცა პოლიტიკური ვითარების თუ რეალობის ცვლილების შედეგად გადაიხედოს ეს ყველაფერი. ანუ ეს კარი ღია არის, ანუ მსჯელობა უცლებოთ უნდა გაგრძელდეს. იყო შეცდომები ჩემი აზრით. ბოლოს ის გვაჩვენებს
ცხოვრება ხო ალბათ არ დაიმალება ხო ბუნდა დაიმალება რომ ხდება თუ არ ხდება ისე ვან ბოლოს მაინც გამოჟონავს რაღაც ხო ესეც დაგვანახებს რამდენად აცუნება იქნება რომ გამოიყენო ის და რამდენად ხო დაცული იქნება ეს ინფორმაცია მე ვფიქრობ რომ იყო ასევე შეცდომებით ჩვენც დავუშვით ალბათ და სხვა მხარეებმაც ანუ მე ვფიქრობ რომ საზოგადოების სათანადო ინფორმირება ანუ სწორი მათთვის უფრო მარტივა და გასაგებენაზე არ მოხდა ასევე ნაკლებად იყო ფართო მასშტაბის დაინტერესება და ჩართულობა ალბათ ეს ჩვენი რაღაც კომუნიკაციის ნაკლებობის ბრალიც იყო სამომავლოდ ვაპირებ რომ უფრო ფართო მასშტაბიანი გახდეს ეს და უფრო აუხსნათ საზოგადოებას რაზე ვსაუბრობთ და რისი შეცვლა გვინდა და გვინდა რომ თვითონ საზოგადოებიდან წამოვიდეს ეს მოთხოვნა რომ აღარ მოგვისმინონ კი ბატონო მოსახლეობას მე ვფიქრობ მნიშვნელოვანია რომ მათი დამოკიდებულება მოქალაქეების იყოს კრიტიკული ან ცეთ ტიპის პროცესებისადმი იმიტომ რომ მნიშვნელოვანია მათ ესმოდეთ რატო ხდება ეს ყველაფერი და რა რისკებიც წინაშე შეიძლება დადგეს ჩვენი ქვეყანა იმიტომ კიდე ერთხელ ჩვენ ყველა ერთად გამოვიერეთ ის რაც არ გვინდოდა და რეალურად იცვლებები რაც 2012 წელს ხელისუფლების ცვლილებების სახით მივიღეთ ერთ-ერთი სერიოზული მიზანი სწორედ ისაა ეს არ გვინდოდა იმ ტიპის სახელმწიფო რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს იგულები ყო აგებული ასე რომ დღეს რო ეს არის მთავარი დასაყარებელი ეს თუ ვინმე ვერ ხედავს ამ რისკს ხო კი ბატონო ჩვენ ხედავთ ამაზე ვსაუბრობთ და სხვა მათ შეხედონ ამ კუთხით იმიტომ რომ ესეთი კარგი და იდეალური ხელისუფლება არ არსებობს ყოველას აქვს ისტუნება როდესაც მოდის ხელისუფლება შეიძლება გაჩერება მეტი და პლუს ბევრი სხვა თემაც არის მაგალითად რაზეც პარლამენტის თავმჯდომარე მისაუბრა და მე ვფიქრობ რომ სიტყვაზე დავიჭირო შეიძლება ანუ არ მივცეთ საშუალება რომ ამას ამ თავის სიტყვას მერე გადაუხოთ თავი რაც არის თუნდაც იგივე შეესაბამება რაზეც მანისაუბრა ასევე მოწვეთა დაკითხვის წესის მოვიკითხოთ რა ხდება ამ მიმართულებით და ასე შემდეგ როგორ ფიქრობთ ეს შესაძლოა დასშლა შეამცირებს ამ რისკებს ამდენ მნიშვნელოვანი კონტექსტია. ხო, მოსმენთან დაკავშირებით, ამ კონტექსში ისაუბრა პარლამენტის თავმჯდომარე. ნუ პლუს პროკურატურის გამოყოფა ალბათ მნიშვნელოვანი იქნება კიდევ და მისი დამოუკიდებლობა. ანუ ბევრი თემა არის, რომელზეც. ხო, ანუ მე რაც ვიცი, ახლა ამ საერთაშორისო პრაქტიკიდან ევროპული მოდელებიდან, ხო, ჩვენ ყოველთვის ხას უსმენთ, თუ ძირითადად იქ მობილურ ოპერატორებს აქვთ, მაგრამ ამას თავი დავანებოთ, იქ სადაც შეიძლება ჩართული ამ პროცესში, იქ არის ან სამოქალაქო, ასე თქვა, ერთეული ინსტიტუცია შსს, ან არის სუფთა უსაფრთხოების და უშრიობების სამსახურები. ჩვენ შემთხვევაში, როდესაც ყველაფერი ერთად გვაქვს შეკრებილი, ასე ვთქვათ, ყველაფერი არის ერთ ინსტიტუციაში, რომელსაც დავალებული აქვს ყველაფერი ამ ქვეყანაში და მთავარი რაც აქვს დავალებული არის მართლობის ინსტიტუტის ასე ვთქვათ, მართლობის გუნდის პოლიტიკური მიზნების განხორციელება, რაც არის ყველაზე სახიფათო და იქ სადაც ამ ტიპის ინსტიტუტებს აქვს ეს პოლიტიკური ელემენტი, იქ არის სწორედ საშიში, რომ ეს მოსმენები ასე ვთქვათ, სხვა მიზნებისთვისაც იყოს გამოყენებული. მოკლედ სამშო საქმე ჯერ კიდევ წინ არის, ხო, გასაკეთებელი ჯერ კიდევ ბევრი. დიდი მადლობა ზიადებდარიანი და უჯარი იყო ჩვენი სტუმრები. დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ ჩვენ ლაფანყურის ფედერაციაზე ვისაუბრებთ. ვახნაგ მაისაი იქნება ჩვენი სტუმარი. უკვე გითხარით, ჩვენ შემდეგი სტუმარია ვახნაგ მაისაია, რომელიც იყო ლაფანყურის შეგამითარებული მოვლენების შემსწავლელი კომისიის ერთ-ერთი წევრი. დღეს კომისიის ხელმძღვანელმა ბატონმა უჩანანმაშვილმა გამართა შემაჯამებელი შეხვედრა და დასკვნა გამოქვეყნდა. შეიძლება ითქვას, მივესალმები სტუმარს, გამარჯობა. გამარჯობა. დიდი მადლობა ბატონო ახთან გადაცემაში სტუმრობისთვის. წიგნადაც კი გამოგიციათ, როგორც ხედავ. ხო, მაგრამ ბატონო შევიტან შეცვლებას ჩვენ დასკვნა გავაკეთეთ, არის ანგარიში. ანგარიში კი ბატონო, უკაცრავად. ორი დასკვნა ის არის. ანგარიში, რა წერია ამ ანგარიში? ანუ დასკვნა რატო არ გააკეთეთ? ხო, ასე დავიწყოთ. კი ბატონო, შეიძლება დასკვნის გაკეთების კომპეტენცია და მისი უფლებამოსილება ჩვენ საზოგადო საბჭოს მონებლ არ გააჩნდა. დასკვნა რო გავაკეთოთ, შესაძლოა ეს არის უკვე ან სამართლებრივი შეფასება, ან დაუშვათ ანალიტიკური კონტექსტში გაკეთებული რაღაც ვერსიები ზონა წარმოჩენილი ასე ვქოთ საკითხის წარმოჩენილი ვერსიების კუთხით, ან დაუშვათ პოლიტიკური შეფასების გაკეთება. უკვე დასკვნის მომენტში გასაგებია, რომ აქცენტები გაკეთებულია საბოლოო კუთხით. ეხლა ბუნებრივია, ჩვენ ეს მისია და ეს ამბიცია წინ არ გვედგა, ბუნე ასე ვქოთ ეს მინდა თავიდან თქვა, ეს იყოს ახალგაზრდა შექმნილი საზოგადოების საბჭო, მთავარი იდეა იყო რომ გამოგვეკეთა ამ ფაქტების დამდგენი სამუშაო ჯგუფი იყო, რომელიც ადგენა ფაქტებს გარკვეული ვიწრო სპეციალიზაციის მიხედვით. ანუ რამდენად იყო ადამიანის ფულები შეზღუდული, როგორც სამართლებრივ, პოლიტიკურ, ასევე სხვა მიმართებით კონტექსტში. და შესაბამისად, თავარი პრეროგატივა ის იყო, რომ საზოგადოებრივი ინტერესის, მაღალი ინტერესის გათვალისწინებით ქსურდა კიდე უფრო, ასე ვქოთ, მიგვეცა სტიმული იმ საგამოძიებო ჯგუფისაც, რომელიც მუშაობდა 2012 წლის 30 აგვისტოდან მოყოლებული დღემდე. და როგორც ასე ვქოთ, თქვენ არ გინახიათ შესაბამისად, მე და თქვენ ასული ჰიმალაის მთებზე დალაშქვის პერიოდში ისევე მათ არავითარი
ხო შემთხვევაში არც მასალები არც თუნდაც წინასწარ არ ეძიებს თქვენ ამის პროკურატურა არ ეძიებს ეს საკვირველია პროკურატურა არ ეძიებს პროკურატურის წარმომადგენელი პროკურატურის წარმომადგენელი იყო სხვა საინტერესო მომენტი იყო რომ აი ამ ჩვენს პრეზენტაციას არ დაესწრო არც შემასამეთო სამეცნიერო თავის სამეცნიერო წარმომადგენელი რომლებიც ასე ვთქვათ უშუალოდ მონაწილეობდნენ სპეცოპერაციის განხორციელების ეტაპზე და რა თქმა უნდა შემასამეცნიეროს კონდაზორის დეპარტამენტის საგამოძიებო სამსახური იძიებს აღნიშნულ პროკურატურა არ იძიებს. პროკურატურა იძიებს, თან იძიებს მარტო ერთი მიმართულებით, საუბარია მძევლების საყვანის ასე ვთქვათ, მუხლით, გათვალისწინებული დანაშაულის ფორმით. და ეს იწვევს ბევრ გარკვეულ კითხვებს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა მოხდა საკმაოდ ძიმე დანაშაული, რომელსაც ჰქონდა რეალური ასე ვთქვათ პირდაპირ კავშირი ქვეყნის ეროვნული საფრთხოების გარემოსთან და ბუნებრივი ასეთი დონის ფაქტი უნდა გამოიძიოს უმცირე ან თავარ პროკურატურას თავი პროკურატურა უშუალო ასე ვთქვათ ჩართულობით ან და გამოიძიო უწყებად შორისო საგამოძიებო ჯგუფს რომელსაც ქმნა უფრო ფართო უფლებამოსილებანი და ფართო ასე ვთქვათ სპექტრი თავის საქმიანობის წარმოების აკეთა გამომდინარე ჩვენ უბრალოდ დავადგინეთ გარკვეულ ფაქტები ისიც ჩვენ ხო და მოდი თამაზე ვისაუბროთ მაშინ რა დაადგინეთ თქვენ ხო არა ნუ დავადგინეთ რა ფაქტების ერთგვარი ერთობლიობაა რომელიც იძლევა გარკვეულწილად ნუ არ მინდა თქვა იგივე დასკვნების გამოტანის ისა დასკვნების ჩვენ არ ვეხებით ეს არის კლასიკური დასალოგი ტიპის მოდელი როდესაც ფაქტების მოძიებული სამუშაო ჯგუფი ხოლმე ფაქტების კონტაქტის ასეულ თან ფაქტების როგორ ვიძიებთ ეს იყო მეთოდოლოგიური კუთხე კონკრეტ ანალიზა ნუ ჩვენ რამდენიმე წყაროდან თუ დასტურდებოდა აღნიშნული ფაქტი არსებობს ხოლმე იმ პერიოდში იმას ჩვენ ასე ვქოთ ვაძლევდით შესაბამის დატვირთვას და ანუ ის ფაქტებია ჩამოყრილი ჩვენ ქონა კიდე ის ფაქტები რომლებიც იყო მხოლოდ ერთი წყაროს მიერ დაფიქსირებული, მაგრამ სხვა წყაროებიდან ეს არ ფიქსირდებოდა, ამიტომ ყოველ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, აი ამ, ასე ვთქვათ, ანგარიში არ მოხვდა ის დაუშვათ ერთის გამოდობაში, ჩვენი საზოგადოებრივი საბჭო შეიქმნა 2013 წლის 22 ოქტომბერს, გავიდა ფაქტიურად ერთი წელი, ერთის გამოდობაში შესრულებული სამუშაოს, ასე ვთქვათ, მოცულობა ჩვენ წარმოაჩინეთ. კი ბატონო, და საინტერესო ფაქტები რა გამოვიდა? რა გაიგეთ ისეთი რაც ახამდე არ ვიცოდი? Ну тунац ის მომენტი რომ იკვეთება ეს მომენტი რომ ესე ვთქვათ ის შეიარაღებული რაზმი რომელიც გარკვეულ ვთქვათ მოლოდნა გამოჩნდა ყოველგვარი იმის გარეშე საქართველოს ტერიტორიაზე გადაადგილდებოდა საკმაოდ კარგად განმავლობაში მისი მთავარი ის აგადმოსულა ჩილოეთიდან ის იყო საქართველოსდან ასე ვთქვათ შექმნილი გაჩნდა რაღაცნაირად გაუჩინარი და მიდიოდა პირიქით ჩილოეთის მართულებით ეს ერთი მომენტი ხო ამაზე ადრეც საუბრობდნენ ხო არ მოსამომენ რომ ყოველ შემთხვევაში ფაქტების ერთობლიობა ყოველ შემთხვევაში ამის ისა აი ამის გამოკვეთის საშუალებას იძლევა რაც რა თქმა უნდა ეწინააღმდეგება წინა ემაში არსებულ შინაგან სამინისტროს წინა ხელისუფლების მიერ გაკეთებულ განცხადებას რომელსაც როგორც ჩანს დღევანდელი ხელისუფლებაც იზიარებს ატომყოს მეორე მომენტი იკვეთება ის რომ ესეთი თუ დაგუპულების რაოდენობა თავიდან მეყოთ და დღესაც ატომყოს ესეა დაფიქსირებული რომ დაგუპულთა რაოდენობა ანუ შეერაღებული ძალების რა ან ეს ამ რაზმიდან იყო 11 ადამიანი როდესაც რეალურად დაიყო 7 ადამიანი ანუ გაბერეს მოწინააღმდეგის რაოდენობა ფაქტობრივად განდევა ხო 7-ია და დაგუპული ადამიანების რაოდენობა რა თქმა უნდა ყველა ადამიანის დაგუპვა ეს არის ტრაგედია ბუნებრივია არ შეიძლება ერთიც რო ყოფილიყო ესეც დიდი ტრაგედია იყო მაგრამ ყოველ შემთხვევაში 11 დაგუპულის რაოდენობა უშუალოდ რაზმის შემადგენლობიდან ადასტურდება. მეორედ გამოიკვეთა რაზმის შემადგენლობა, რაოდენობა. ანუ დადგინეთ 17, ასე ვქოთ, მებრძოლის, ასე ვქოთ, რაოდენობრივი მაჩვენებელი, რაც საკმაოდ საინტერესო ფაქტია, ხო? დაუშვათ თუ დაგუპულია 7 ადამიანი, დანარჩენი 10 ადამიანი სადაქრა. ლოიკურა. ამაზეც იყო საუბარი მაშინვე, რომ გადაიყვანეს საზღვარზე. ხო, გადაიყვანეს, გადმოიყვანეს ყოველ შემთხვევაში ეს ნაშრომში ძალიან გარკვეულ ნაგაში ძალიან წარმოჩენილი გარკვეული ფაქტები. როგორც ასე ვქოთ ქართული საქართველოსში არსებული წყაროებიდან გამომდინარე, ასე საერთაშორისო წყაროებიდან ასე ვქოთ გარკვეულწილად წამოსული გარკვეულწილად ფაქტების წარმოჩენის კუთხით, რომ ასე ვქოთ იქ იკვეთება გარკვეულწილად იქ დასახელებული კონკრეტული გვარის სახელიც, რომელიც აღშოთ ეხმარებოდა გადაყვანას, ეს იყო საერთაშორისო წყაროს დაყნობით არის დაფიქსირებული. თუმცა ეს ანგარიში არ მოხდა აღნიშნული ფაქტი. მაგრამ გარდა იმისა, ყოველ შემთხვევაში ის უშუალო თითხველები და ის ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ ჩვენ გამოვკითხეთ, როგორც ბანკის ხეობაში, ასევე დაუშვათ იგივე ჩვენი ასე ვთქვათ საბჭოს ფორმატში, უკვე თბილისში, გარკვეულწილად იძლევა ინდიკაციას, რომ ეს ჯგუფის გადაყვანის გარკვეულ მაღალჩინოსნების ასე ვთქვათ მომენტები იკვეთება, რომელიც თვითონვე ამბობდნენ, რომ მათ ხელი შეუწყეს გადაყვანას ასე ვქოთ გადარჩენილი რაზმის მოძოლებს. სხვა შორის დღეს ეს ფაქტი კიდევ ერთხელ დაადასტურა
ბანკის სუხუცას და საბჭოს წარმომადგენელ ვარ და ეს გააჟღერეს ფაქტი, რომელიც ესე ვთქვათ დაფიქსირებულია. Ასე ვთქვათ ჩვენს ამ ანუ საბოლოო ჯამში რა იკვეთება რომ ქრონოლოგიურად საბოლოო ჯამში რა მიხდა ჩამოიყვანეს ეს ხალხის რაღაც საზღვარი აი არ ვიცი რა მე ბოდიში აი ამ ვერსიაზე არ ვეტყვი იმიტომ ძალიან სენსიტიური თემა ბუნებრივია ძალიან ვთქვათ პიკანტური გარკვეულწილად მომენტებს შეიძლება მაგრამ ნუ ესე გამოდის რომ ეს ჯგუფი საიდან გაჩნდა როგორ მოხდა მის დაკომპლექტება როგორ მოხდა მას დაკომპლექტება მის დაკომპლექტება ეს გამოარჩია ხო არა ეს ჩვენი მიზანი არ იყო ეს არის გამოძიების პროგრამა კიდევ ერთ ამაგით და ჩვენ უბრალოდ გამოძიებას წარმოვდგენთ იმ ფაქტების ასე ვთქვათ კოლაჟ თუ გარკვეულწილად მასალა რომელიც შეიძლება მათ მისცემს საშუალებას რომ ეს დანარჩენი ფაქტების უკვე ხორცი სიასხან და თავიანთი წარმოაჩინონ საბოლოო ვერსიები და ვერსიების შეიძლება აიჩინონ ის ვერსია რომელიც იკვეთება სამართლებრივი გამოსაძიებელი რა არის აქ თქვენი აზრით მაშინ ასე დავსვამ შეკითხოს იმიტომ რომ თქვენ თუ არ საუბრობთ ან თავარი კითხვა აქ რა იყო რომ თავარი კითხვა იყო რომ საიდან გაჩნდა ეს რაზმი ეს ერთი რა მიზნით გაჩნდა ვინ შეიარაღა სად უშვებდნენ და მე რატო გადაწყვიტეს მათი დახოცვა ან შეჩერება კიდევ ერთი მომენტი გაცნობა გავწევ პასუხი რა ვითარებაში და როგორ დაიყოფა რა გურამოშტე საქართველოს მოქალაქეები იმიტომ აქ დაიყოფა ჩვენი ქართველი საქართველოს მოქალაქეები აი ამაზეა საუბარი ანუ აქ ადამიანის უფლებები იმდენად არის დარღვეული საქართველოს მოქალაქეების დაღუპვაზეა საუბარი. ანუ ჩვენი საბჭოს რეალური დაწყების, ანუ მუშაობის დაწყების მთავარი ფუნქცია იყო გამოგვივლინა თუ რა ვითარებაში დაიღუპა საქართველოს მოქალაქეები. იმიტომ რომ ბუნებრივი ახლა ბუნებრივია სხვა ქვეყნის მოქალაქეები დაიღუპა, ეხიც ბუნებრივი იქნება ჩვენ, მაგრამ აქ უშუალოდ საუბარია ჩვენს საქართველოს მოქალაქეებზე, ხო? და შედამამისად, რატომ ხდებოდა აი ამ დაღუპულების დაუშვათ არაჯერონად გადმოცემის ფაქტი რომ მათ შესაბამისად წესების ტრადიციული წესი დაეგოთ მათვის ის წესი დამარხვის დაგძალვის წესი ხო მეორე ცეთი როცა ჩატარდა მეორეჯერ ეს გუმაცია შედეგები რატომ არის გასაიდუმლოებული რას მოიცავს ეს მომენტი რა არის ეს რომ დაუშვათ რომ დღევანდელი საგამოძიებო ჯგუფი და ხელისუფლება მალავს ამ ეგზემოცია ეს გუმაცია მეორე ხო ყოველ შემთხვევაში ეს მეორე ეს გუმაცია ჩატარდა სწორედ დღევანდელი ხელისუფლების პირობებში ხო და იმ სამაგო ჯგუფმა ჩაატარა, რომელიც სწორედ ასე ვთქვათ გადაიბარა ის საგამოძიებლო პროცედურა, რომელიც დაწყებული იყო წინა ხელისუფლების მიერ, ხო? მესამე ერთი აქ საინტერესო მომენტი იქნებოდა გამოგვივლინდა, რატომ დღემდე არ მიენიჭათ ოჯახის წევრ დაზარალებულ სტატუსი. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტია, ხო? ბუნებრივია, ახლა თუ ადამიანი დაღუპული საქართველოს მოქალაქეა საუბარი, ბუნებრივია გამოძიებას უნდა მიენიჭებინა დაზარალებულ სტატუსი, ხო? აი რატო არის დღემდე ეს ფაქტი შეჩერებული, რასთან გვაქვს საქმე? და ბუნებრივია, თუნდაც კითხვის დონეზე რომ დაგოსა ეს კითხვა, ჩვენს კითხვა დავსვით ბუნებრივია, ესეც უკვე იქნებოდა ჩვენი საზოგადოებრივი სამუშაო ჯგუფის, ანუ მე ვიტყოდი, ანუ საბოლოო პროდუქტის საკმაოდ ეფექტიური, ну, როგორ ვთქვა, მუშაობის მთავარი ამოცანა და მიზანიც. ამიტომ, აი ხლა ბევრი კითხვები კიდე, რატომ ბავშვათ არ ხდება და ბავშვათ იგივე ამ საგამოძიებლო ჯგუფის მარტო დაიწროება ერთი შენასან სამინისტროს სტრუქტურით, რომელიც უშუალოდ მონაწილეობდა ანუ იძიე განხორციელებაში. დიახ, რა თქმა უნდა, ბუნებრივია. არის კიდე სხვა ინდიკაციები, როდესაც დაუშვათ, აქ არის არაპირდაპირი დაუშვათ შეიძლება ყოფილიყო შეკრების წერტილი კონდაზორის დეპარტამენტის მონაწილეობაზე, ამაზე ადასტურებს თქვენ გია საიხარ მუზაევის ფაქტი, რომელიც ადამიანს საერთოდ არ ყოფილა ლაპანყურის ხეობაში იმ პერიოდში და კონდაზორის დეპარტამენტი ახორციელებს პირდაპირ ზეწოლას და ეძულებს ადამიანს ამ ადამიანს რო თქვა სტყუილი და შესაბამისად ანუ სხვა კუთხით წაიყვანს გამოძიება. ხო, ეს ერთი მომენტი, ხო? კი, ბუნებრივია, და პლუს მოკლებას ვორთი ფაინ გიალორთი ფაინ ეს დაადე ხელი ამას თქვა. ხო, ახლა ყოველ შემთხვევაში, ასე ვქოთ, რატო ეს ვქოთ ხდება ეს იმკერძებული მიდრეკილა ბუნებრივია და რა შუაში ეს ადამიანი, რომელიც იმ პერიოდში საერთოდ არ ყოფილა ფანკურის ხეობაში და საერთოდ კავშირი არ ქონდა ამ მოვლენებთან, ესეც გამოვლენილია ჩვენს ამ ასე ვქოთ ანგარიში. და ბოზაბოს კიდე თუნდაც ის რომ უცხოური პრესის პირდაპირ ერთ-ერთ ინდიკაციით მე ხა შემიძლია როგორ წარმოვიდგინე მაგრამ ხო ამ დოკუმენტაციის დოკუმენტს ვაჩვენებ უნებრივია პირდაპირ წერია დასახელებული კონდაზორი გვალი სახელი კონდაზორი დეპარტამენტ მაგალი ჩინოსტემის ეს უკვე ამერიკული საკუთ გავლენიანი ამერიკის ვეტერანთა ასოციაციის ასე ვქოთ ანალიტიკური ჟურნალის ერთ სტატიაში პირდაპირ არის ასე ვქოთ დაფიქსირებული რომელსაც გადაიყვანა 4 ასე ვქოთ გადაჭრილი მებრძოლი საქართველოსა, ну, этот мезобел ქვეყნის ტერიტორიაზე. ამ კონგრესზე ხა იმას უბრალოდ არ დავასახელებ გარკვეული იმის გამო, მაგრამ პოშკური გადაიყვანა. ვინ არის ეს ადამიანი? Ну, იქ როგორც აი ამ გამოცემის ავტორი, საფიქსებს არის ვალერი ზუმბაძე. ვალერი ზუმბაძე, რომელიც ასევე ეკვეთება საიხარ მუზაევის ფაქტონოსაც არის. და რომელიც დღეს არის როგორც, არ ვიცი, ვიცით, საგამოძიებლო ჯგუფის ხელმძღვანელი.
ანუ აქ ძალიან ბევრი შეკითხებია უკვე ამასთან გამომდინარე. თამი თუნდაც კანტერმატი რო ეს ვალერი ზუმბაძე არის ადამიანი, რომელიც ხალხურის საზოგადოებრივი ტელევიზია, სახელმწიფო ტელევიზიის მიერ გამოწეული საგამოძიებლო ასე დოკუმენტური ფილმის მიხედვით იყო ეს ადამიანი, რომელიც იყო უშუალო ჯალათი, რომელიც უშუალოდ აკეთებდა ფალსიფიკაციას იმ საქმეს, როგორც არის ენველის საქმე, სხვაში დოკუმენტურ ფილმში ენველში მისი უშუალო პორტრეტი შეგვიძლია ნახოთ თავის გვარის სახელით, თავის თანამდებობის კუთხით, რა ზღაპრებს ლაპარაკობს იქ ენველთან დაკავშირებით, რა აღმოჩნდა თუ ვერმერის ასე ვთქვათ საქმე იყო შეკერილი, ფიგურებს იგივე სიმონ კილაძის საქმეში, შეიძლება გარკვეულწილად შეიძლება ფიგურებს რეპორტიორების საქმეში და ყველა იმ საქმეში, რომელსაც ჰქონდა ეს ვთქვათ მეტყოდი, ანუ სამხრეთ პოლიტიკურ დანიშნულებაში არა. Ну, чем стакмаши ушвал პირდაპირ ფიგურანტია. კი ბატონო, ერთი მომრებელი რეკავს, რაც ვიცი, მოусმინოთ მას, გამარჯობა. გამარჯობათ, მერე. დიახ, გისმენთ. მერა, როგორც ხვდები, არასამთავრობოები ხავს, თუმცა არა, არასამთავრობოები მყავდა პირველ ნაწილში, ვისაუბრეთ, მოგვჭით ახლა ვახტანგ მაისაია, ჩვენ სტუმარი და ლაფანყურის სპეცოპერაციაზე ვსაუბრობთ. ვახტანგ მაისაია ძალიან დიდი პატივს. ხო, და ბატონი ვახტანგი საუბრობს ლაფანყურის სპეცოპერაციაზე, იმიტომ რომ დღეს დაიდო ანგარიში. და ახლა გადავწე წელან ურეკავდი ვერ მოასწარი ეს ხალბატონი რო გეძლათ. კარგი, კი ბატონო, ეს თემა დასრულდა სამწუხაროდ, აღარ არიან ჩვენი სტუმრები დიდი ბოდიში მაშინ, ნუ როცა იქნებიან შეგიძლიათ ისევ დაგვირეკოთ თუ მათთან დაკავშირებით გინდათ რაიმე თქმა. მეორე მაყურებელს მოусმინოთ, გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. ალო. გამარჯობა. ბატონო მერე გამარჯობა ბატონო ახტანგ. გამარჯობა. აი ბატონო ახტანგ, როგორც ახლა ისე იძახიან ეს ხალხი მუშაობდა ამერიკელებზეო პრაქტიკულად აზიაში თავისი როგორც იტყვიან მისიების შესასრულებლად, მაგრამ ესე იგი ამ ხალხმა როგორ ვერ გაიგო რომ როდესაც ამ რელიგიური კუთხით ეხმარები ამერიკელებს, ნუ თუ მათვის ბილადენი, ხუსეინის წარმომავლობა არაფერს არ ნიშნავს, ანალოგიურს უკეთებენ ახლა უკვე მაგათ და რა მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის მაგალითად მერე ვიზე საუბრობთ უკაცრავად. აი ზუსტად იმ ხალხში პრაქტიკულად ვიზეც ვიც დახოთ ეს იქ და აი ზახდე რომ ესენი იბრძოდნენ ერაკში იბრძიან იქ ჩიგნით მუსულმანებთან სადღაც ქვემოთ აზიაში. არა მაგაცე მაგას არ ამბობდნენ როგორც ვიცი. ეგრე ამბობდნენ გვინდათ კუვეიტი და ყველგან პრაქტიკულად და რაღაცნაირ ამერიკელები აკეთებდნენ საქართველოს რაღაცნაირ ბაზას ანტიტერორისტულ და დიდი მადლობა. დიდი მადლობა. რუსანდა და აფხანას კავშირი ამ საქმესთან. კავშირი ამას არა, გულებრივია ქარავითალი კავშირი თუნდაც ახლა. პირიქით ამერიკული სწორედ ასე ვთქვათ ვეტერანთა ასოციაცია პირიქით მიუთითებს საპირისპიროს. მან დაასახელეს კონკრეტულად ეს ადამიანი, რომელიც დაუშვათ ესე ვთქვათ გადაეყარათ და პირიქით ასე ვთქვათ თავიანთი საოჩო თავიანთი წარმოგვიდგენს კი გააკრიტიკეს, რომ ესე იგი თქვენ სად იყავით და რატომ ეს ფაქტი რატომ გამოგჩათ თქვენ ვთქვათ მეტყობს არეალიდან, ანუ პირიქით, ანუ აქ ამერიკული ახლა როგორ შეიძლება ამაზე ვილაპარაკოთ, როდესაც ფაქტობრივად ამერიკელებმა ჩვენ დიდი ხმარა გაგუწია ჯერ პირველი პანკის 2023 წლის სანტეროს ოპერაციაში. ხო, იგივე დილემის წინაშე იყო მარში საქართველოს სხვა შორის, მაგრამ მაშინ უკვე გამოკვეთილი იყო იქ რა ჯგუფი და რა შემაძლებელი მონაწილეობდა. ჩვენ ქონა ძალიან უნიკალური, მე მინდა გითხრათ, რომ უნიკალური გამოცდილება იმისა, რომ ჩვენ უსისხლოდ მოახდინეთ აი ამ პანკის ხეობაში არსებული არაფორმალური, ნუ დაუშვათ ამ ისლამისტური ორიენტაციის ჯგუფების განდევნა ჩვენს ტერიტორიიდან. და საკმაოდ დიდი რაოდენობის და საკმაოდ გავლენიანი საველე მეთაურების მეთაურობით, ხო? და ი გაკვირებას იწვევს, რომ ასეთი გამოცდილების ქონე ჩვენი სპეცსამსახურება ვერ შეძლებს ჩვენ კაციანი ჯგუფის თუნდაც ასე ვთქვათ შვიდობიანი ხერხები და თუნდაც გარკვეულაპარაკების უკუთხით დაუშვათ განიარაღება და მათი თუნდაც ან განდევნა ან დაუშვათ დაშლა, სუნცირე. ამაზე მაქვს საუბარი. ესეც არის კითხვის ნიშანი. კითხვის ანუ ვინ ჩაატარეს ოპერაცია? ასეთი გამოცდილების ქონე ქვეყანა ვართ, ხო? რომელსაც ჩვენ უშუალოდ ჩვენ თავზე გადაიარა აი ამ უნიკალმა და ეს ოპერაცია სხვა შესულია კლასიკური ტერორისტთან ბრძოლის ასე ვთქვათ როგორც უნიკალური ანუ კლასიკური ესე ვთქვათ მეუთხოდი აკადემიური ასე ვთქვათ ისა кейს სტატი ანუ შემთხვევის გარჩევა და ამ დროს ჩვენ მეორე კუთხით მოგვიც ასეთი მეუთხოდი აი უპატიებელი შეცდომა თუ შეიძლება ამ ტრაგედიას უწოდოს უპატიებელი შეცდომა თქვენ გააქვთ პირადად რაიმე ვერსიები რა მოხდა იქ რეალურად? ცითრა მე რა როგორც კომისიის წევრი ამ შემთხვევაში მე ვერსიებისგან უბრალოდ თავ შევიკავე, მე რო არ ვიყო კომისიის წევრი, რა თქმა უნდა, ხა მე ვერსიების იმაზე მექნებოდა როგორც ამ დარგის სპეციალი, მაგრამ ხა მე კომისიის წევრი ვარ და ვიყავი, მე უბრალოდ უფლება არ მაქვს გავაჟღერო ეს ვერსიები, გამიგეს სწორად. თუმცა ხა იმის გამო იმისაც რომ ვერსია ფაქტიურად შენ წარმოაჩინო, ასაჭიროა მრავალმხრივი ინფორმაციების შეგროვება და მრავალი დახარისხება და მათი სისტემური ანალიზი და შემდგომში მე უკვე ანალიზ შედეგად უკვე შედამამისი გარკვეულწილად ანუ სურათი წარმოჩინდება რისგან რასთან გქონდა საქმე. ეხლა ამ ეტაპზე
როდესაც მე არ გამაჩინე ყოველ შემთხვევაში როგორც ჩვენ საბჭოს წევრებს ამ შემთხვევაში არ გამაჩინე სული დაუშვათ იგივე სურათის ამსახველი მომენტი. თუმცა ის რომ რა ვითარებაში დაიღუპა როგორც ერთი მხარის მებრძოლი ასე მეორე მხარის მებრძოლები, იმიტომ რომ სულ სხვა სხვადასხვა გვარი ფაქტები დგინდება, როგორ დაიყვნენ საქართველოს შერაგო ძალების ის მებრძოლები, რომლებიც ამ ოპერაციის განხორციელებაზე მონაწილეობდნენ, ხო? იმიტომ რომ იყო ვარიანტი, რომ ესე იგი, ну, როგორც ოჯახის წევრები აი ამ ანგარიში იყო საუბარი, რომ იყო რომ თურმე რაოხლიჭილობისაგან იყო უკვე რამდენიმე სხვა მებრძოლი, ხედელძეზე იყო საუბარი ჩოხაზე, თუმცა აღმოჩნდა რომ ისინი ასე ვთქვათ დაიყვნენ ერთი ტყვი აქ მოხვედრილი და უშუალოდ გულში და შემომისად თავის არიაში, ხო? ანუ ესეც ბუნებრივია, ბეურ ასე ვთქვათ იმას იწვევს. ამდენს ჩვენ რა გვაქვს იგივე სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა. ეხლა ბუნებრივია, ხო, ბუნებრივია, რატო? არა, ჩატარებულია, მაგრამ ადებს გრიბი საიდუმლო. ბატონ უჩა სამისი წვლომა გააჩნია, როგორც უმაღლეს საქმეში. მაგრამ ამბობდა რომ არ ჩატარებულა ექსპერტიზა, მე ესე მოვისმინე დღეს ტელეგრამში. აა, ეს თავიდან რა ჩატარებულა? კი, გეთახოვეთ. აქსპერტ თავიდან როგორცაც მოხდა ეს შედაკება, როცა გადაიტანეს ატომღაც გდანის მერვე სამანტყოფოს ასე ვთქვათ მორგში, იქ არ ჩატარებულა და ისე გადა და იჯანჯი იწელებოდა და უშუალოდ ნათესავებისათვის ცხელი გადაცემის პროცესი. როცა გადაცეს აუგზალეს ელემენტარო თუნდაც ამ ცხედრების დათვალიერ როგორც ვთქვა მე ამას ფლობდა. მეორეჯერ ჩატარდა უკვე ესგუმაციის პირობებში, ჩატარდა ასე ვთქვათ აღნიშნული, ну, ასე ვთქვათ ანთროპოლოგიური კვლევა, სამედიცინო საექსპერტო კვლევა, რომელიც შედეგები დღემდე არ უჩით. ჩატარდა ეს მაისში, შეპირდა საგამოძიებო ჯგუფი რომ აუცილებლად გაასნობდა ოჯახის წევრებს და დაღუპ ოჯახის წევრებს აი ამ ესგუმაციის შედეგას, მაგრამ გავიდა უკვე 6 თვე რა თვე და არაფერი არ არის. თქვენ როგორ ატყობთ, ხელისუფლებას აქვს ნება რომ გამოიძიოს ეს საქმე? დღეს მოქმედ ხელისუფლებას სამწუხარო ფაქტია, მაგრამ ატომღაც ხელისუფლების ნებას მე აქ ვერ აი ეს შემიძლია გითხრათ რომ ვერ ვაფიქსირებ სამწუხაროდ. ჩემ სამწუხაროდ და რატომ ხდება ეს გარემოება, ჩემთვის მართლა რაღაც ენიგმას წარმოადგენს და გაურკვეველია. იმიტომ რომ ამ საქმის გამოუძებლობა შეიძლება გამოიწვიოს საკმაოდ ცუდი შედეგები ჩვენ ქვეყანაში. რა შედეგები? ნუ რა ვიცი, მაშინ შეიძლება სხვა ქვეყნებმა, სხვა მეტყველად განყოლმა ქვეყნებმა გამოიყენონ აღნიშნული რაღაცა თუნდაც იგივე თუნდაც ინსინუაციის გამო. ყველა ელოდება ამ შედეგების, ამ გამოძიებ შედეგების დასრულებას. ხო, მაგრამ ზოგი პირიქით ამბობს, რომ შეიძლება მისმა გამოძიებამ ამდოს ჩვენი ქვეყნის ინტერესებს, იქ ისეთი რაღაცები გამომჟღამდეს. ნუ ახლა ჯობია ჩვენ ახლა ჩვენი წარსულში ჩადენილი დანაშაული დროზე გამოაშკაროთ, რომ დღევანდელ აწყოში ანუ არავის არ მიეცეს იმის უფლება, რომ ის გრძელდებოდა ეხლაც. აი ამაზეა მთავარი არსი. ჯობია დღევანდელ ხელისუფლებას გამოიძიოს წინა ხელისუფლების თუ და საქართველოს ხელისუფლების რაღაც დანაშაული გამოიძიოს. თუ დანაშაული, არ ვიცი ახლა ჯგუფის გადაადგილება რატო ხდება, იმით იქ იყო მომენტი, რომ ამ ჯგუფს თუ არ მიეცა გადასვლა თუ რაღაც ესეთი მომენტებიც იყო ბუნებრივია, ნუ გამოიძიოთ ელემენტარულად, ხო, რასთან გვაქვს საქმე, რომ მე არ მიეცეთ საშუალება დაუშვათ მოწინააღმდეგე მხარეს, ჩვენ ვიცით რომ ჩვენ სამწუხაროდ ვიმყოფებით საავადმყოფო მდგომარეობაში რუსეთის ფედერაციასთან, რომ არ მიეცეთ საშუალება, რომ ჩვენ ამასაც გაგზავდეს იგივე თუნდაც ის ინსინუაციები, რომ საქართველოს ტერიტორიაზე ყлау რაღაცა შეიძლებაელია გამოჩნდეს შეარაღებული რაზმი, რომელიც შეიძლება გადაადგილდებოდეს საკუთარი ქვეყნის სპეცსამსახურების მეთაყურების გარეშე და რომ ამას შეიძლება დაუშვათ გამოიწვიოს რაღაცა მეთაყურების. ხო, მეთაყურების, ნუ არ ვიცი ხა როგორი გამოვლინდება ეს მომენტი, ეს საკესაუბრისთან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ მიეცეთ საშუალება, რომ დღესაც ხორცელება ისაც დაუშვათ ხდებოდა წინა ხელისუფლების პირობებში. და ის შეცდომები დაუშვათ არ გამოვაკეთოთ. არა, ეს არ გავიმეოროთ, არ გავაკეთოთ, მაგრამ იქ გამოვიძიოთ, თქვათ ხმა მაგალითად. და აუცილებელია მაშინ დავაგებინოთ ყველა ხმას. აა, რომ კი ბატონო, რაღაცა ჩვენი ხელისუფლება დაუშვათ, თეორიულად ვჯელობ, ვიღაც ტერორისტები ჩამოყავდა და მე რაღაც ამზადებდა და გამუშვებდა და ასე შემდეგ. ბუნებრივია, მაშინ ლოგიკური კითხვა ისმევა, მაშინ რატომ ამერიკის ხელისუფლება რატომ მოახდინა დაუშვათ მაგალითად ირან გეიტის სკანდალის გამოძიება რა. ირან გეიტის სკანდალმა არ მიაყენა დაუშვათ ზიანი ამერიკის შეთანხმების პრეზენტაციას, მაგრამ კონგრესმა ჩათვალა ეს აუცილებლად, კონგრესის სპეციალური კომისია გამოიყო და გამოიძა თავიდან ბოლომდე დეტალებში რა მოხდა აი ამ ვითარებაში და გამოიძა შემდეგ დასკვნა. ჩვენ გვაქვს დემოკრატიული სახელმწიფოს შვენიერი მაგალითი, რომ ქვეყანამ რომელმაც დაუშვათ შესაძლოა მისმა რაღაც წარმომადგენლებმა ჩაიდინეს დანაშაული, ეს ქვეყანამ გამოაშკარავა და მისცა საკადრის პასუხი. და ჩვენ გვახსოვს რომ 96 წლიდან მოყოლებული დღემდე ასეთი ტიპის სკანდალი ამერიკის შემოსავლებში არ განხორციელებულა. რა სკანდალზეა საუბარი მე ხარ? დეტალურად არ ვიცი და დარწმუნება. არა, ირან გეიტის სკანდალზე როდესაც დაუშვათ ასე ვთქვათ ამერიკის სპეცსამსახურებმა განახორციელეს ასე ვთქვათ იარაღის შესყიდვა ირანის ირანიდან
და ეს იარაღი გადასცეს ესე იგი ნიკარაგუელ კონტრასის მებრძოლებს, რომელიც ებრძოლნენ ნიკარაგუის კომუნისტურ რეჟიმს. Და ეს მოხდა იმის გამო, რომ აქ არ დაფიქსირებული იყო ამერიკის სამხედრო უშუალო მონაწილეობა კონტრასის რაზმების სკუათ იმაში აქვს საბრძოლო ასე ვქოთ იმაში მოზადებაში და მათ დაფინანსებაში. მაგრამ ეს განხორციელდა ირანის მეშვეობით, რომელიც იმ პერიოდში იყო ოფიციალურად ამერიკის შეტევების წევრი და ბუნებრივია ამან გამოიწვია ეს სხვა ჟურნალისტებმა ეს ინფორმაცია მოიწიეს ეს საკმაოდ ჟურნალის გამოძიების ფორმატში და ამან დიდი რეზონანსი მიიღო. და ეს ადამიანები, რომლებიც ეს ამ იმაში იყო მხილებულები, საკმაოდ დაიშალეს, საკმაოდ მაღალი ასე ვქოთ იმით რა ქვია, საჯელები მიიღეს ამ ადამიანებმა. ანუ ფაქტიურად ხო ჩვენ გვაქვს კონკრეტული ამის მაგალითი, ხო? თუნდაც იგი ამერიკის სხვა მაგალითები შეიძლება მოიყვანოთ ახლა უბრალოდ, რომელსაც მოძა მოხდა ასეთი დანაშაულების ხილება. ანუ ბოლოს ამ პანკის ოპერაციაში ავიღოთ ხო, მაშინ ჩვენ შეგვიძლია დაგომადო რომ პანკის ის იმაში იმყოფებოდნენ იმ პერიოდში არსებული დღეს რამდენი აქვს იგივე პრობლემები პანკში. ხო და მაგაშია საქმე რომ ვიტყოდეს რომ აიმის არ მიუწეს საშუალება სირიისა და ისლამური ხალიფატის საფრთხის ფონზე ნებისმიერ სხვა თუნდაც ნებისმიერ სახელმწიფოს ან დაუშვათ იგივე სუბიექტ აქტორ საერთო აქტორ რომ ჩვენ დაგვადანაშაულონ იმაში რომ აქ დაუშვა რაღაცა სავანე იკრიბება ხო აი ამიტომ უნდა იყოს მზაობა ამისთვის დღეს მაგალითად ამის საფრთხე ამ არ არსებობს როგორც ხალხო სპეციალ მას პირდაპირ შემიძლია გითხრათ ამიტომ და შეიძლება ამისათვის ის გამოძიება კიდე უფრო გამფენს თქვა ეჭვებს გაფანტავს და რეალურად წარმოაჩენთ რომ ჩვენ შეიძლება ამისათ არ ვახორცეთ არავითარ ასეთი ტიპის რაღაცა თუნდაც იგივე საქმიანობას ჩხილებში კი ბატონო, ნუ ნახოთ რა საბოლოო ჯამში ხელისუფლება რა გადაწყვეტილებას მიიღებს. ჯერჯერობით ოფიციალური კომენტარები თქვა, მარტო პროკურატურამ გააკეთა და რომელს თქვენს რო გაეცნობიან მასალებს და ნახავენ თუ რამე საინტერესოა, ნახოთ რა იქნება. დიდი მადლობა ვახტანგ მაისაია იყო ჩვენი სტუმარი, რომელიც იყო იმ კომისიის წევრი, რომელიც შექმნა სახალხო დამცველმა და რომელიც იძიებდა ლაპარაკურში მომხდარ მოვლენებს დღეს ანგარიში გამოაქვეყნა ამ კომისიამ. დიდი მადლობა გაცემაში სტუმრობისთვის. გაცემა რეზიუმე ამით დასრულებულია, რაც შეხვა გაცემას მოკლედ ჩართვა. ის დაიწყება 20:00-სა და 30-ზე. წუწე დაგვირეკეთ გამოთქვით თქვენი მოსაზრებები მე ერთ საათში მშტობ